აჭარაში 52 ობიექტში სხვადასხვა სახის დარღვევა გამოვლინდა. ამის შესახებ სურსათის ეროვნული სააგენტო წერს. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად 11 დარღვევა ხორცისა და თევზის რეალიზაციისას დაფიქსირდა, რის გამოც 200 კილოგრამზე მეტი ნაწარმი დალუქეს. კანონთან შეუსაბამო შემთხვევები აღმოჩინეს 8 საშაურმეში, 13 საცხობსა და 10 საკონდიტროშიც. ყველა ბიზნეს ოპერატორი დაჯარიმებულია. სანქცირებულებს შორისაა იალჩინ მარკეტი, ნიკორა ტრეიდი, გუდვილი, ნაზილბე პლუსი, ქართული სახლი, შეპესი ანტრიკოტი, საშაურმე გემო პლუსი და სხვა.